13 ოქტომბერს ტყიბულის მეშახტემ მორიგი თამაში გამართა მან საკუთარ მოედანზე თბილისის დინამო ორს უმასპინძლა და მეტოქესთან მინიმალური სხვაობით 2-1 დამარცხდა. თუმცა პირველი ტაიმი მეშახტის ფეხბურთელთა უპირატესობით დაიწყო, რაც მასპინძელთა მიერ გახსნილი ანგარიში დაისახა. შემდეგი ტაიმი საკმაოდ საინტერესოდ და დაზაბულად წარიმართა. დინამოს ფეხბურთელებმა კარში ორი საპასუხო გოლის გატანა შეძლეს და თამაში საბოლოო ანგარიშით 2-1 დასრულდა. მეშახტისა და დინამო ორის შეხვედრა ამ დღეს გულშემატკივართა შორის ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე დაესწრო, როგორც მეშახტის გუნდის მწვრთნელმა განაცხადა, ამჟამად ისინი პირველი ლიგის თამაშებზე 13 ქულით მეოთხე ადგილს ინარჩუნებენ. Dinamo 2 არის ძალიან ძლიერი გუნდი, თუმცა 5 ფეხბურთელი ყავს საქართველოს 19 წლამდე ნაკრებში. ბიჭებმა იბრძოლეს, მაგრამ იყო რაღაც ნაკლოვანები, იყო რაღაც შედეგები, მაგრამ თამარი ერთი გულის სატკივარი ის არის, რომ ჩვენს მოედანზე ვიგებთ პირველი წაგება წრევანდელ ჩემპიონატში. მაგრამ არა უშავს, მე ბიჭების იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვითამაშებთ და შევინარჩუნოთ იმ სტანდარტებს და მაყურებელს უბრალოდ გავახარებთ კარგი ლამაზი ფეხბურთით და მე იმედი მაქვს ამის და ჩვენ ყველანაირად მუნიციპალიტეტის მმართველობა ორს და აი ყველანაირად ხარს დაუჭერთ, ყველანაირად ყურად მივიღებთ იმას იმ შეცდომებს რაც არის და მოეხმარებით გუნდს. ყველა წაგებულ თამაში გულდასაწყვეტია, მაგრამ როცა ადამიანი ფეხბურთის გაჯობებს მოწინააღმდეგე, პრობლემა არაფერი არ არის. ჩვენ წელს დაგეგმილი არა გვაქვს თქვათ მომავალი წლევანდელ წელს უმაღლეს ლიგაში გადასვლა, მაგრამ მოემზადებით და ბიჭებმაც იბრძოლეს და ვიბრძოლეთ რაც შეგვეძლო. მაგრამ მარათონი გრძელდება. ძალიან ბევრი თამაშებია კიდე და ვეცდებით, რომ ის შეცდომები რაცა გვაქვს ვიმუშაოთ. მე მგონი რაღაცა გამოგვივა რა. გასაგურველია. ძლიერი მეტოქე იყო ჩვენ ისი განსაცდოდით ეს სატურნინოს ხრიდანაც კარგად ეთყობა გუნდს, ბრძოლის უნარიანი გუნდი არის, ბოლომდე ბრძოლობს, რაც თამაშს გამოიხატა 90 წუთი. მოედანზე ბრძოლა იყო უშაღავათო. Ну, დამსახურებულად ჩვენმა ბიჭებმაც კარგად ისრომა და დამსახურებულად გამოიმოძა. შეიძლება მეტოქეს მართლაც კარგი გუნდი არის და წარმატებას უსურვებ. მეშახტეს მორიგი გასვლითი თამაში ქობულეთში აქვს, სადაც ისინი უმაღლესი ლიგის საგზურის მოსაპოვებლად მებრძოლ გუნდს შეხვდებიან.